Pirul septembrie, საქართველოში pensionerii უკვე გაზრდილ პენსიას იღებენ ასაკობრივი pensii, შოდენობა 150 ლარით განის საზღვრა სიახლე შეეხოთ მარჩენალ დაკარგულ ოჯახებს მეორე და მესამე ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, პოლიტრეპრესირებულებსა და სამხედრო ვეტერანებს. 25 ლარით გაზრდა პენსია პირველ ჯგუფის ინვალიდებს, 30 ლარით გაზრდა pensia მეორე ჯგუფის ინვალიდებს, მარცხენა დაკარგულის პენსია 55 ლარიდან გაზარდა 100 ლარამდე და პოლიტრეპრესირებულების პენსია 62 ლარიდან გაზარდა 107 ლარამდე.